ჩინეთის სამხრეთ აღმოსავლეთში გადაუღებელ წვიმებს წყალდიდობები და მესხერის მრავალრიცხოვანი ჩამოწოლა მოხვა. ზოგიერთ რაიონში წვიმა უკვე ორი კვირა არწყდება. მთიან რაიონებში კალაპოტიდან გადმოსული მდინარეები გზებზე და დასახლებულ პუნქტებზე ჩანჩქერებად წამოვიდა. ხელისუფლების შეფასებით სტიქია სხვადასხვა ფორმით 300,000 ადამიანს შეეხო. გიუჯოუს და ციანსის პროვინციებში 20,000 მცხოვრების ევაკუაცია გახდა საჭირო. დატბორილია ათობით ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო ნარგავები.